არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. Миша Миминошултан ერთად. საღამოში დუბისა ქალბატონებო და ბატონებო, დღეს პარასკევია და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ხვდებით ერთმანეთს რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ანუ გადაცემა X-კოდი. სმოსმენა შეგიძლია თქვენ, თუ არ გაქვს საშუალება მაინც რომ პირდაპირ ეთერში ადენოთ ყური, ყური რო გონდა ადენოთ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოусმინოთ ამ გადაცემას პირდაპირ ეთერში, თქვენ შეგიძლიათ დაუმეგობრდეთ ამ გადაცემას Facebook-ის გვერდზე და უკვე იხილოთ დასურათებული ჩანაწერი. დიდი ხანი აღარ ვისაუბრებ უკვე შესავალს ნაკლებ დრო საერთოდ, რომ თუ გადა ვიდეთ პირდაპირ ამ თემაზე, ანუ Facebook-ის Facebook-ში დამოგებრებული მსმენელებისთვის ალბათ უკვე ნათელია თუ რაზე იქნება დღეს საუბარი. ჩვენ ერთხელ დავაანონსეთ იგი Facebook-ის დახმარებით. ჯონ ლილი გახლავთ ჩვენი მთავარი დღევანდელი გმირი, ანუ ერთგვარი ადამიანი, ნეირობიოლოგი, შეიძლება ითქვას დიდი წვლილი შეიტანა ამ ადამიანმა ბიოფიზიკაში, ნეიროფიზიოლოგიაში, ელექტრონიკაში. ნუ ჩვენ ამ ადამიანზე გაკვირთ ქონდა საუბარი, როდესაც საუბრობდით არიან თუ არა დელფინები, შეიძლება თუ არა ჩაითვალოს დელფინთა ეს ამოცნობი ერთობა, მათი ზოგადი ფენომენი, როგორც არსებათა ცალკე ცივილიზაცია. სხვადასხვა ჯონ ლილი იყო პირველი ადამიანი, რომელსაც გამოთქვა ხმამაყვა ეს აზრი, მაგრამ მერწმუნეთ ბევრი არ იცნობს ამ ადამიანს, მათ შორის მეც არ ვიცნობდი. ძალიან უცნაური ადამიანი, რომელსაც შეძლო ცნობიერების საიდუმლო ლაბირინთებში შეღწევა, იმოგზაურა საკუთარ ორგანიზმში, რაოდენაც ეს გასაკვირად არ უნდა ჟღერდეს და ძალიან ბერ იდუმალ რაღაცებს წააწყდა. რა თქმა უნდა ეს არ არის მხოლოდ ეს ადამიანი იყო მეცნიერი, ეს არ იყო მისტიკოსი და რომელსა ესეთი რელიგიური სექტის წარმომადგენელი, ეს იყო მეცნიერი, ეს იყო ემპირისტი, რომელიც მუდმივად ცდების და ექსპერიმენტების მეშვეობით აღწევდა რაღაც თავის გარკვეულ იდეებს. ძალიან საინტერესო იდეის ავტორი და ამიტომ ფიქრობ დღევანდელ გადაცემაში ამ ადამიანისთვის ეთერის დათმობა გარკვეულწილად საინტერესო იქნება თქვენთვის, რამე თუ ბევრი ადამიანი ჩვენ სხვადასხვა როდესაც ჰქონდა რამდენიმე გადაცემა გაკეთებული ნიკოლას ტესლაზე, იქაც იყო ლაპარაკი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელმა ძალიან დიდი კვალი დატოვა ზოგადად არა მხოლოდ მეცნიერებაში, ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში, თუნდაც მეოცე საუკუნის განვითარება, ნუ ჯონ ლილი და მეოცე საუკუნის განსაკუთრებით 60-იანი, 50-იანი, 70-იანი წლები, რომელიც იყო გარკვეული ერთგვარი ექსპერიმენტების მთელი ტალღა და არ ვიცი, ერთ პერიოდში ამ 10 წლეულში ხდებოდა საუკუნის რაღაც საოცარი რაღაცები, თუმცა რა თქმა უნდა ამას თავისებური ახსნას მოეძებნება, რამეთუ ეს არ იყო მხოლოდ, ეს უბრალოდ არ ხდებოდა, მაგრამ ჩვენ უბრალოდ დღეს ამ ადამიანს დავუთმოთ ყურადღებას, მე უბრალოდ ამ შესავალს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყებთ ამაზე საუბარს და ნუ ეს უცნაური ადამიანი უნდა გავიცნოთ და რა შემდგომარეობს ეს მისი უცნაურობა და მისი ეს თავისებურება, ალამ არა მხოლოდ იმაში, რომ ის დელფინების ენას სწავლობდა, შეეძლო მათთან კონტაქტი და სხვადასხვა ინგლისურსაც ასწავლიდა, თუმცა მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან, რამდენადაც მემანიშნებენ ხა ჯერჯერობით გვაქვს ამის საშუალება. ის ამერიკაში დაიბადა, ამერიკელი იყო წარმომავლობით და მისი მშობლები ზამორწმუნე კათოლიკე მასწავლებლები იყვნენ, კოლეჯში ასწავლიდა დედაც და მამაც და რა თქმა უნდა თავიდანვე ამ კათოლიკური ეკლესიისადმი და ამ რწმენისადმი ერთგვარ ფაქიზმად დამოკიდებულება ძალიან დიდი კვალი დაამჩნია საბოლოო ჯამში მის ფორმირებაში, მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ის იყო ძალიან ესეთი სუსტი აღნაგობის ფიზიკური, ძალიან ესეთი მუდმივად ავანტყოფობდა და როგორც ხშირად ხდება ხოლმე, სწორედ აი ესეთი ფიზიკურმა სისუსტემ გამძაფრა მისი ეგრეთ წოდებული შინაგანი და გარეგნული მგრძნობელობა. ის მუდმივად იყო ჩაფიქრებული, დაფიქრებული იქნებოდა, მუდმივად ცდილობდა საკუთარი თავის გრძნობებში თუ აქმებში ჩახედვას, ღრმად და ანალიზს, ან ძალიან პატარა ასაკში ეს უკვე გამოკვეთილად ჰქონდა და ნუ ესეთი ჩაკეტილი ბავშვიო ვერ ვიტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ანალიზისკენ მისი მიდერგილება თავიდანვე იყო ნათელი. ნუ კათოლიკურ სკოლაში მიიყვანეს ის თავდაპირველად სასწავლებლად, ძალიან სამაგალი თუ კარგი მოწაფე იყო, მაგრამ ერთი თავისებურება ახასიათებდა, როდესაც ვინმე ერეოდა მის დამოუკიდებელ აზროვნებაში, ანუ დამოუკიდებელი აზროვნების მიმდინარეობაში და ხელოვნურად ცდილობდა მისი, ანუ აზროვნების სხვა მიმართულების წარმოთვას, მას ჰქონდა ძალიან ისეთი შინაგანი პროტესტი და ეს პროტესტი არ იყო ისეთი რაღაც ანარქისტული სურვილი ნგრევისა და დაპირისპირებისა. რელიგიურ სკოლაში სკოლიდან იგი მალე ტექნო
ტექნოლოგიურ ინსტიტუტში გადადის და კიდე თქო ვიმეორებს არიყო ათეისტი, უბრალოდ ფიქრობდა რომ თავად უნდა მიხვდარიყო იმ სულიერებას, რაცაც კათოლიკურ სკოლაში ასწავლინა. მე მანიშნე მე რომ ჩვენ ახლა უნდა დავუთმოთ რომ საინფორმაციო გამოშვებას დავუთმოთ რომ საინფორმაციო გამოშვებას და შემდეგ აი ამ საინტერესო პიროვნების ისტორიას მოუსმენთ. ამოუცნობი, ამოუხსნელი, დამალული, შენიღბული. X-Kodi, Radio Imedis Eterši. Კიდევ ერთხელ საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. X-Kodi-ა რადიო მედის პირდაპირ ეთერში. ამ გადაცემის მოსმენა თქვენ შეგიძლიათ ყოველ პარასკევს 7 საათიდან 9 საათამდე და რა თქმა უნდა, თუ პირდაპირ ეთერში ამის საშუალება არ გაქვთ მოსმენისა, დაუმაგებლით ამ გადაცემას და მოისმინეთ უკვე ეთერში გასული გადაცემის დასურათებული ჩანაწერი. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, უფრო ზუსტად ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი სტუმარი, სტუმარი ჭალიში რა თქმა უნდა არ გვეყოლება, პირველ რიგში იმის გამო რომ უკვე გარდაცვლილია ეს გახლავთ ჯონ ლილი, ადამიანი რომელიც მთელი თავის ცხოვრება იკვლევდა დელფინებს, ნუ ბევრი თქვენთაგან იმას იცნობს, ნუ თუნდაც ჩვენი გადაცემიდან, როცა დელფინებზე კონდა საუბარი საინტერესო ფენომენზე დელფინებისა, რომ ის იყო ის ადამიანი რომელმაც გამოთქვა მოსაზრება, რომ შესაძლოა დელფინები არიან სწორედ იმ ცივილიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც ჩვენს პარალელურად ცხოვრობენ. მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს ადამიანი ამ კუთხით არის თქვენთვის ნაცნობი, ძალიან ბევრი საიდუმლო იმალება მის ბიოგრაფიაში და სწორედ აი ფიქრობ რომ დღევანდელი გადაცემა, ანუ ეს ადამიანი იმსახურებს იმას, რომ თუნდაც დღევანდელ გადაცემაში მას აი 1-2 საათი მაინც დავუთმოთ. Ну ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ იზრდებოდა ეს კათოლიკურ გარემოცვაში, როგორ იზრდებოდა ეს ოჯახში, კათოლიკური სკოლიდან შემდგომ გადავიდა ტექნიკურ სასწავლებელში, მაგრამ ესეც არის ომისთვის საკმარისი. მან შემდგომ ისურვა რომ გადასულიყო სამედიცინო სასწავლებელში, ტვინის ანატომიის ფუნქციონირებასა და გენეტიკა იყო მისთვის მთავარი შესწავლის საგანი და მეორე მსოფლიო ომის დროს ლილი ქნის აპარატს, რომელსაც შეუძლია მაღალ სიმაღლეზე სამხედრო ფრინავების ფიზიოლოგიური მდგომარეობის კვლევა. Ну საინტერესოა ვის რაში დაჭირდა ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამხედროებისთვის ამას გარკვეული მნიშვნელობა ჰქონდა. მან შემუშავა ტექნოლოგია, რომელიც ფრენის დროს პილოტების სუნთქვის პარამეტრებისა და არტერიული წნევის ქიმიური ანალიზის მუდმივ ჩანაწერის შესაძლებლობას იძლეოდა. ეს დღესაც არის შეუძლებელი და თქვენ წარმოგიდგენთ საუბარია 43-44 წელზე და ამ ახალგაზრდა მეცნიერს ამისთან თავხედობა შეიძლება თქო ჭალებში ყოფნის, რომ აი ამ აპარატს იგონებს და ძალიან წარმატებულად ახორციელებს ამ ექსპერიმენტს. Ну ეს იყო ნოვაცია სამხედრო მედიცინაში, ხოლო ლილისთვის კი ეს გახდა დაუსრულებელი ექსპერიმენტების დასაწყისი. ამის შემდეგ ლილიმ დაიწყო ფსიქოანალიზის შესწავლა, ამას ძალიან დიდი მონდომებით აკეთებდა და მინდა თქვა რომ ყველაფერს რასაც აკეთებდა ეს ადამიანი ძალიან დიდი მონდომები და გულისყურით აკეთებდა, მიუხედავად იმისა რომ შესაძლოა მისი წიგნების აკითხვისა და მისი თუნდაც ინტერვიუების ნახვის შემდეგ შეგეძლო დაბიშლება რომ ეს ადამიანი ცოტა ისეთი სხვანაირი ძალიან ხალისიანი და არასერიოზულია, მაგრამ ძალიან საკმაოდ სერიოზული ადამიანი გახდა, ძალიან სერიოზული კვლევები აქვს მას და ძალიან სერიოზული მეცნიერული მიღწევები აქვს, რომელს აი სწორედ ამ ადამიანს უნდა უმადლოდეს ძალიან ბევრი დარგი მეცნიერებისა, ჩამოგითვალეთ კიდეც ფსიქოლოგია, ნეიროლოგია და ასე შემდეგ, თუმცა მოდით ახლა იქით არ გადავაშორს, იმიტომ რომ შევსწავალ და დღევანდელი სასაუბრო თემა გვერდზე მოგჩება. Ну, კიდე რა გააკეთა მან? აი ომის შემდეგ როგორც გითხრათ, მან დაიწყო ფსიქოანალიზის შესწავლა პენსილვანიაში, ტვინის და ცნობიერების კვლევით ინსტიტუტი, ესეთი ინსტიტუტი არსებობდა და იქ მიიღო უდიდესი ცოდნა და შეიძლება ითქვას გამოსვლა და იქ დაიწყო მისი ექსპერიმენტის მთელი ციკლი, რომელიც მის ცხოვრებას ყოველთვის ეს ადამიანი ექსპერიმენტია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მუდმივად ყველაფერზე მიდიოდა, მხოლოდ იმისთვის, რომ თავისი ცნობის წადილი და თავისი როგორ თქვა, თავის მიზნისთვის მიეღწია, არა უბრალოდ მუდმივად აინტერესებდა. სიცოცხლის ბოლომდე 93 წლის ასაკში გარდაიცვალა 2001 წელს, და სიცოცხლის ბოლომდე ის მუდმივად მიუხედავად იმისა, რომ ესეთი უკვე ხნოვანი ასაკის გახლდათ, პატარებთან ერთად მიდიოდა და არანაირ ექსპერიმენტზე არ თაკილობდა, მხოლოდ იმისთვის, რომ გარკვეული ახალი სიახლეებისთვის ეს საიდუმლოს გასაღები ეპოვა. Ну, რა გააკეთა მან? მან დამოუკიდებლად დაიწყო მოგვიანებით ტვინის ელექტრონული აქტიურობის შესწავლა და შემუშავა სხვადასხვა ცხოველების ტვინში, ნუ ცხოველები, ძაღლები, მაიმუნები, კატები, ნუ თაგვებიც, უწვრლესი ელექტროდების ჩანერგვის მეთოდი. ძალიან ნუ ასეთი ელექტროდებიც არ არსებობდა, ეს ადამიანი თვითონ იგონებდა ამ ქიმიურ შემადგენლობას და თვითონ ქნიდა ამ ელექტროდებს და ესე შედიოდა, აღწევდა ტვინში და აღწევდა ისე, რომ ამ ცხოველებს არ აყენებდა
და არანაირ ზიანს, ანუ არანაირი, ანუ ზემოქმედება ხდებოდა ძალიან მარტივად, ანუ არც კუთებოდნენ ეს ხოლები იმის გამო, რომ ის აი ამ ელექტროდებს უშვებდა მათში და არც მერე, როდესაც ამ ელექტროდებს უკვე ელექტროდებისგან ისინი თავისუფლდებოდნენ, ყველაფერი იყო კარგად. ანუ ცხოვრების მოგებულობაში და სხვა შორის არავინ იცის, მაგრამ სწორედ ლილი იყო პირველი, რომელმაც აღმოაჩინა ტვინის ცენტრები, რომლების განსაზღვრავენ და პასუხის მგებლები არიან ცხოველებში და არა მხოლოდ ცხოველებში, ზოგადად ადამიანებში, ადამიანებსაც ტვინი გვაქვს და სხვადასხვა გზნობებზე, ტკივილი, შიში, მრისხანება, სიამოვნება და ლილი აძლევდა აი ამ მაიმუნებს საშუალებას თავად ჩაერთოთ ან გამოერთოთ ესა თუ ის სიგნალი. როგორ ახერხებდნენ, არ ვიცი, იმიტომ რომ ალკე თემა და ამას არ ჩაუღმრავდები. Ну, რა თქმა უნდა, ასეთ ექსპერიმენტები არ დარჩებოდა უყურადღებოდ იქ, ანუ სპეცსამსახურები მომხედველობაში, რამდენიმე მაღალჩინოსანი მუდმივად აკითხავდა მას და რა თქმა უნდა, ეს ადამიანი ძალიან შეწუხებული იყო და გითხარით კიდე სამ ადამიანის თვისებაში იყო ის, რომ არ უყვარდა, როდესაც მის აზროვნების მიმართულებაში ვიღაცა ერეოდა და საიდ და რაღაცნაირად დაპირებდა მის სვლილებას და უშლიდა ხელს დამოკიდებ, ანუ მისთვის ეს იყო ყველაზე შეურაცხყოფელი და ყველაზე არაადამიანური, შეიძლება ითქვას, ეს მუდმივად ამაზე საუბრობდა და სწორედ დელფინებსა და ადამიანებს შედარების დროს ამბობდა, რომ დელფინები ამით უფრო თავისუფლები არიან, რომ არ ერთმანეთის დამოუკიდებელ აზროვნებაში და ერთმანეთის აი ცნობიერებაში არ ერევიან. Ну, МК ультразе ჩვენ ქონდა ლაპარაკი, როდესაც სწორედ 40-იანი წლების მიწურულს დაიწყო, დაიწყეს სპეცსამსახურებმა ერთგვარი იარაღის შემუშავება და მეთოდის შემუშავება, ანუ საშუალების ნახვა იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანთა მასიური ცნობიერების მართვა. Ну, ესეც ალკე თემა, ამაზე არ ვილაპარაკო, უბრალოდ საინტერესოა გლილის ერთ-ერთი თვისება გამოჩნდა ის, რომ ის კი არ დაუპირისპირდა და კი არ გააგდო თავისი კაბინეტიდან და თქვენ აქ არ მოხვიდა და აღარ და მოსულები არ დაგინახოთ, არამედ ის დათანხდა. Ну, დათანხდა, მოგონს დათანხდა იმ პირობით, რომ ყველაფერი, რაც კი, ყველა მასალა, რასაც კი ის მათ მიაწვდა, იქნებოდა საჯარო, ანუ ეს ყველაფერი დოკუმენტურად დაფიქსირდებოდა, ეს ყველაფერი გახდებოდა ღია, გამჭვირვალე, როგორც ჩვენ დღეს გვიყვარს საუბარი, და ყველაფერი ის, რაც ექნებოდა დაუშვათ ხელთ აი ამ სპეცსამსახურებს, ეს ყველაფერი ექნებოდა ხელთ ასე უბრალო მოქალაქეებსაც. Ну, რა თქმა უნდა, სპეცსამსახურები იძულებულები გახდნენ წასულიყვნენ ამ ულტიმატუმზე და სწორედ ესე მოილაპარაკეს და ესეც ხდებოდა, მაგრამ მინდა თქვა, რომ ზოგადად მეცნიერის ბედი ესეა, იმიტომ რომ მეცნიერი არასოდეს არ იქნება თავისუფალი იმადგან, ანუ ჭალებში მაგ სპეცსამსახურებისგან, რამე თუ ნებისმიერი საინტერესო პატარა ნაბიჯი გადადგმული ტექნოლოგიური გნებავთ, ბიოლოგიური გნებავთ, ფსიქოლოგიური, ნებისმიერი მეცნიერი, ნებისმიერი მეცნიერის აღმოჩენა უკვე ფაქტობრივად ინტერესს იწვევს იქ. Ну, იქ მე ესე მყავს, ესე მაქს თქმული, იმიტომ რომ იქ ისინი ბევრნი არიან და ყველა სახელმწიფოში ეს ისინი ყოველთვის არიან და ვისაც სურს ესა თუ ის აღმოჩენა მომართოს ძალაუფლებისა თუ გნებავთ სხვა ადამიანების მართვისთვის. დაირჩენია დღეს აი ესეთი ექსპერიმენტები მიდიოდა და ჩვენ დღეს ლილი დაინტერესდა დელფინების ტვინით, რამეთუ როგორც ჩვენ ერთად გადაცემიდან თქვენთვის ცნობილია. ის ყველაზე დიდია, ადამიანებზე უფრო დიდია და რა თქმა უნდა დელფინების ენითაც დაინტერესდა ლილი და ჩვენ იმ გადაცემიდანაც თქვენ იცით, რომ დელფინების კომუნიკაციის ენა გაცილებით უფრო რთულია და გაცილებით უფრო დახვეწილი ვიდრე ადამიანის მეტყველება, თუნდაც ესეც ლილიმ დაასკვნა და სხვადასხვაშორის დაასკვნა არა მხოლოდ მოსაზრებების საფუძველზე და რაღაც თეორიულ დონეზე, არამედ დაასკვნა თავისი გათვლებითა და ეს ყველაფერი არის დოკუმენტურად დასაბუთებული და რა თქმა უნდა ფორმულები და აი სხვადასხვაგვარი მეცნიერული ანალიზით გაძლიერებული. Და მან შეძლო ეს ყველაფერი. მან ცოტა გაუსწრებ მოვლენეს 58 წელს ის გამოდის მოხსენებით, რომელიც შოქში აგდებს მთელ სამეცნიერო და სამეცნიეროსთან მიახლოებულ წრეებს. ლილი პირდაპირ აცხადებს, რომ ჩვენს გვერდით არსებობს სხვა გონი, სხვა ცნობიერება, სხვა ცივილიზაცია, რომელსაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ. ჩვენი შეზღუდული გონიერი, სულიერი და ცნობიერი სისუსტის გამო, რომელსაც ლილი ადამიანების ადამიანო ცენტრიზმს უწოდებს. Ну, არ ვიცი, რამდენად მისია ეს ტერმინი, ყოველ შემთხვევაში ამ ტერმინით ის ადამიანებს უწოდებს, რამე თუ აი ამ დაბნელებული რაღაც პიროვნების გამო ისინი ვერ ხედავენ მის გვერდით არსებულ სხვა არსებებს. Ну, წყლის სტიქია ამტკიცებდა ლილი თავის წიგში, რომელიც შემდგომში უკვე 70-იან წლებში გამოუშვა, ქმნის გაცილებით საინტერესო და დახვეწილ სიცოცხლის ფორმებს ვიდრე ჩვენი. წყალქვეშ გატარებული, ახლა ციტირებას ვახდენ, მილიონობით წლების მანძილზე
დელფინებმა და ვეშაპებმა შეძლეს მიახლოებოდნენ ოკეანეთის საიდუმლოს და ზოგადად სამყაროს შესაქმეს იდუმალ კანონების სიბუზეს. Ну, ასეთი რაღაც ხა ინგლისურად ეს როგორ ჟღერს არ ვიცი, მაგრამ ყოველშემთხვევაში კარგად დაახლოებით ესე. ოკეანე მოიცავს დედამიწის გარსის 2/3-ს, შესაბამისად სწორედ იქ უნდა ვეძიოთ პასუხი ყველა კითხვაზე, რომელიც სამყაროსა და კოსმოსს ეხება და ადამიანი ხმელეთის ბრძანებელი უნდა წავიდეს კომპრომისზე და წავიდეს კეთილინებოს და წავიდეს კონტაქტზე ოკეანის ბრძანებლად. Ну, დაახლოებით აი ესეთი შინარსის შინარსით შეიძლება გამოხატოთ მისი ზოგადი დამოკიდებულება ამ არსებების მიმართ და აი ეს დელფინები და ლილი ეს ერთგვარად ეს თემა თქვენთვის ცნობილია და 1961 წელს გამოვიდა წიგნი, როგორც გითხრათ, ადამიანი და დელფინი, რომელიც ასევე მთელ პლანეტას დაანახა, რომ ჩვენს გვერდით ჩვენი გონიერი ძმები ბინადრობენ. სხვა შორის ამ წიგნის გამოსვლიდან რამდენიმე თვეში თითქმის ძალიან ბევრ ქვეყანაში აიგზავნა დელფინებზე ნადირობა, მათ შორის საბჭოთა კავშირშიც კი და ძალიან საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ ადამიანი, რომელიც ხელი აღებინა ადამიანებს დელფინების ნადირობაზე, ეს ადამიანები ლილისაც კი საყვედურობდნენ იმაში, რომ ეს ექსპერიმენტებს ატარებდა ცხოველებზე, თუმცა მინდა თქვა, რომ ის ამ პერიოდში უკვე აღარ ატარებდა ამას და რაღაცნაირად მან შეიცვალა გარკვეული ცვლილება თავის მსოფლმხედველობაში და ეს ყველაფერი ხდებოდა პარალელურად. ადამიანი, ეს ადამიანი ლილი მუდმივად, როგორც გითხარით, იყო სიახლის ძიებაში და ყველაფერს ერთად ახერხებდა. პარალელურად ეს ყველაფერი მე ცოტა წინ გაუსარი მოვლენას, მე გითხარით კიდეს, რომ ის ფსიქოანალიზით იყო დაკავებული და ამიტომ სხვა მიმართულებითაც ჰქონდა ეს თავისი ძალისხმევა წარმართული და დელფინების დაინტერესება მოხდა მოგვიანებით, მანამდე კი ის ყოველთვის იყო სხვა მიმართულებით წასული, ანუ სხვა საქმიანობა იყო მისთვის პრიორიტეტული. ეს გახლავთ ცნობიერება, ეს გახლავთ ფსიქოანალიზი და მაგრამ საბოლოო ჯამში, როგორც გითხრათ, მისი თვისებიდან გამომდინარე ეს მოხდა სინთეზი, ანუ დელფინები და ფსიქოანალიზი ერთმანეთს შეეწყვალა, ანუ ყველაფერს, რასაც ეს ადამიანი აკეთებდა პარალელურად. ესე ძალიან უნიკალური თვისებაა, რომ სულად ორი განსხვავებული რამ გააკეთა წარმართო ისე, რომ საბოლოო ჯამში ერთიც ანუ ორ კურდღელს იწერდა, შეიძლება ითქვას, ეს ადამიანი. და მას ყოველთვის აინტერესებდა, რამდენად ავტომატურად მოქმედებს ტვინში ცნობიერება, ანუ როგორ მუშაობს იგი, გარედან მომდინარე ენერგიის ნაკადით თუ შინაგანი აქტივების წყაროზეა დამოკიდებული მისი აქტივობა. Ну ძალიან რთული კითხვაა მე და მეთანხმეთ და რა თქმა უნდა გაცილებით უფრო რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა და ეს შესაძლებელია მხოლოდ ექსპერიმენტის გზით მივიღოთ, ანუ ამისთვის აუცილებელი ადამიანის სრული იზოლირება, იზოლირება გრძნობებისგან, იზოლირება შეგრძნებებისგან და გარეგნული გამაღიზიანებლებისგან. სიბნელეში მაგალითად ყურთასმენის დახშობით ეს ნაწილობრივ შესაძლებელია, მაგრამ ამით სრული იზოლაციის მიღწევა ამით ვერ მოხდება ჩვენ სრულ იზოლაციას, რადგან რა ვყოთ მაშინ შეღებას, ტანი ჩვენ გვზნობთ ზედაპირს, რომელზედაც წევართ, ან ვზივართ, ну, რა თქმა უნდა, თუ წევართ რაღაცას ვიღებ, ანუ ყოველ შემთხვევაში აი ეს ზემოქმედება, აი ეს შეხება, მაინც აი ეს რეცეპტორები მაინც მოქმედება. და ლილი მაგაც გამონახა ძალიან უდიდესი გონივება, ახვილობა, მან აიღო წყლის რეზერვუარი, მოათავსა იგი ხმაურისგან იზოლირებულ ოთახში, წყლის ტემპერატურა დაახლოებით, ესეც იპოვა გარკვეული ექსპერიმენტებში 34 გრადუსი. ეს ის საჭირო ტემპერატურას, როდესაც ყველა რეცეპტორი არის უკვე ნიველირებული, არც ცხელია და არც ცივი და სხეული თითქოს უწონადებაშია. და ლილიმ შეგნა ეგრეთ წოდებული სპეციალური ნიღაბი, რომელთაც სპეციალური შლანგით ადამიანს მიეწოდებოდა სასუნთქი მასა. Ну, ახლა ჩვენ გვანიშნებია, რომ ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო თანდათანობით ამოიწურა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გადაცემას მუდმივად ახლავს ხოლმე ფონად, ანუ ჩვენ გადაცემისთვის შეგნებულად ვარჩევთ ხოლმე ფონ, ჩვენ არ გვაქვს იმის დრო, რომ გადაცემაშივე მოგასმეინოთ ეს მელოდია, თუმცა გვაქვს ოფლიო ჰიტი, გვაქვს საუნდტრეკი და დღეს ჩვენ ერთგვარ მუსიკალურ ფონს გვიკეთა ჯგუფი ჰუ, თავისი ყველაზე ფსიქოდელიური ალბომიდან The Who Sell Out და ფიქრობ ესეც საინტერესოა და ერთგვარად დაგეხმარება თქვენ ეს ბოლომდე ჩაწვეთ ამ ადამიანის რაღაც იდუმალ და საინტერესო ბიოგრაფიას გნებავთ მის მოღვაწეობას. ასე რომ მოდით ახლა მოусმინეთ მუსიკა, შემდეგ საინფორმაციო გამოშვება, შემდეგ ისევ Who's, ხოლო შემდეგ ისევ ჯონ ლილიზე ვისაუბრებთ. ამოუცნობი, ამოუხსნელი, დამალული, შენიღბული. Radio Imedis Eterships.